შალვა ქიქოძის სახელობის რიგით მეორე ქართული კარიკატურის ფესტივალს მასპინძლობს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა, ფესტივალი, არასამთავრობო ორგანიზაცია, Art and Society-ის ორგანიზებითა და კულტურის სამინისტროს, ფინანსური, მხარდაჭერით 7 ოქტომბრის ჩათვლით იმართება. ფესტივალის ფარგლებში გაიმართება მასტერკლასები და ლექციები ქართული კარიკატურის ჟანრის, მისი განვითარების, გზისა და მნიშვნელობის შესახებ. შეხვედრებს ქართველი და მოწვეული კარიკატურისტები ჩაატარებენ. ფესტივალის ფარგლებში შექმნილი ნამუშევრები კი დასკვნით ღონისძიებაზე გამოიფინება, სადაც წელს პირველად გაიცემა შალვა ქიქოძის სახელობის ქართული კარიკატურული პრემია და ჯილდოს ორი ქართველი შემოქმედი მიიღებს. შარშან არაერთი მონაწილე გამოვლინდა დაინტერესებული ამ ჟანრით, ამიტომაც ხუთჯერ გავზარდეთ წლევანდელი ბიუჯეტი ამ კონკურსისთვის და როგორც შარშან, ისევე წელს ამ კონკურსის ერთ-ერთი გამარჯვებული არის სწორედ შალვა ქიქოძის სახელობის ეს ფესტივალი, რომელიც წელს უკვე საერთაშორისო მასშტაბს იძენს. ჩვენ გვჭირდება შეხსენება ამ დარგის მნიშვნელობისა და ძალიან კარგია, რომ ახალი თაობის ავტორები არიან ჩართულები. ჩვენ ყოველთვის მზაობას გამოვხატავთ მათ მხარდაჭერით. ეს ფესტივალი დაინტერესება ნიშნავს აი ამ გენიალური დარგის თუ საქმის კარიკატურა რო ქვია, ამის გაცოცხლება, ბევრი ხალხის წარმოჩინებას და ასე შემდეგ. წელს კი პირველად დამზადდა ფიგურა თავად შალვა ქიქოძის კარიკატურა ფესტივალის სიმბოლოდ და საპრიზოდ ანხა გაიზარდა 3000 ლარამდე. რამდენიმე დღეში, დღის განმავლობაში გაიმართება მასტერკლასები, რომელსაც ქართველ მხატვარ კარიკატურისტებთან ერთად ჩვენი მოწვეული სტუმრები ჩაატარებენ. ბოლოს 7-ში უკვე იქნება გამოფენა და გამოფენის დღეს გამოავლენთ საქართველოში გამორჩეულ კარიკატურის.